Ucraina se Eurocaucșiri da echmareba omșit, da sa omari mokmede bebișem de cuerni sahmșene blobașit, Brusel ma Eurocaucșiri summit suma spins la organizații Eurma cuerni, ma irtoblim ganschade bași chatzeres rom, Ucraina scurdit arien, rata partnerul ma sahmzipom teritorii stat sa șezlosta da ibrunos controli sa irteșuri sa da gherebu sa zgrobși. Eurocaucșiri mzadaris, sancție bis gasam gatsre bladet, sketi karda va guirte pe Bruselite. Zadeba Grzelvadiani, omistvis Ukrainis mkhardasaqera da Rusetis shesakaveblat, es Eurokavshiris 60-ana, rogorc dges Belgiis mtavrobis metaurma ganatsxada, rats upro strafad itqvis Evrogaertianeba uars, rusul gazsa da naftobze mit upro male ikneba shesadzlebeli tsarmatebis miqtseva, jer am tsertilamde misulebi arvart, anu energo usamtkhoebistvis Srul energo damuk ideblobam de razez mșelobdnen, ori dris ganmalobași, Belgia și Shekrebili, Eurocaușiris, Kueknebis, liderebi. Rogorț, Eurogaertianeba, Atshadebs, Ucraina și Mimdinare, Saumari, Mokmedebebi, situații, escalația, Mudmivi, Mukara, Rusetis, Mhridam, Birtfuli, Arahis, Kamuk, Enebistao baze, ta aseve, energo infrastructuris, arceva samiznebad kmnis Evropis kontinentze iset risks rasats adgili bolo 70 წლის განმავლობაში არ ხონია ევროკავშირი ამბობს რომ უკრაინის გვერდით იქნება მათ ჭირდებათ ძალიან სერიოზული ფინანსური დახმარება გაუჭირდათ ევროკავშირის ლიდერებს დასახელება იმ თანხის რაც იქნება საკმარისი ქვეყნის რეკონსტრუქციისთვის მაგრამ ამბობენ რომ გააკეთებენ მაქსიმუმს გადამწყვეტი მომენტია ევროპაში უსაფრთხოების გასაძლიერებლად. Დღეს ევროპა გეოპოლიტიკური თვალსაზრისით გარდამავალ ეტაპზეა. Უკრაინის ფინანსური, პოლიტიკური, სამხედრო და ჰუმანიტარული დახმარება ევროკავშირიდან ძალიან ძლიერია. Ჩვენ უნდა გავაძლიეროთ რუსეთზე ზეწოლა და ევროკავშირის სანქციებით გაყინული თანხები უნდა მოვახმაროთ უკრაინის რეკონსტრუქციას. მტკიცე კოორდინაცია აწევრებს შორის უკრაინის საკითხზე. უკრაინას გადავეცით ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რათა დავრწმუნდეთ, რომ ეს არის უკრაინისთვის სანდო და ძლიერი პერსპექტივა. Ამ თემაზე აქტიურად ვიმუშავებთ. Ვაკვირდებით რუსეთის მიერ უკრაინაში სიტუაციის ესკალაციას. Რუსეთმა გამოაცხადა ნაწილობრივი მობილიზაცია ადგილი აქვს უკრაინის განუყოფელი რეგიონების ანექსიას და რუსეთის მხრიდან მშვიდობიან მოსახლეობაზე და სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე იერიშის მიტანას. Ეს უკიდურესად დრამატული მოვლენებია. Არის ნიშნები შესაძლო მცდელობების ისეთი ნაბიჯების, რომლებიც იქნება აბსოლუტურად დრამატული. Ვგმობთ რუსეთის მიერ სიტუაციის ესკალაციას და ვართ მჭიდრო კოორდინაციაში უკრაინის პრეზიდენტთან. უკრაინა წლის ბოლომდე მიიღებს 9 მილიარდ ევროს. ბოლო 8 თვეში ევროკავშირში უკრაინისთვის მობილიზებული ფინანსური დახმარება 19 მილიარდ ევროს შეადგენს. უკრაინამ გვითხრა, რომ მათ სჭირდებათ ყოველთვე დაახლოებით 3-4 მილიარდი ევრო გადაუდებელი ფინანსური ვალდებულებების დასაფარად. Ამ თანხას უკრაინა მიიღებს ევროკავშირიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ფინანსური ორგანიზაციებიდან. ევროკავშირის წილი მილიარდ ნახევარი ევრო იქნება. უკრაინას უკვე ჰყავს 11 მილიონზე მეტი იძულებით გადაადგილებული პირი. Ეს ადამიანები ელოდებიან თავშესაფრებს, საკვებს, ჯანდაცვის სერვისებს და მათი საჭიროებისთვის ევროკავშირი 175 მილიონ ევროს გამოყოფს. Ევროკავშირის ლიდერებმა მხარდაჭერა გამოუცხადეს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს და თქვეს, რომ რასაც რუსეთი აკეთებს უკრაინის ტერიტორიაზე, სცილდება ომის დანაშაულს და ყველა პასუხისმგებელმა პირმა უნდა აგოს პასუხი ჰააგაში საბრალდებო სკამზე, თუმცა პროცესი არ იქნება მარტივი. Ჯერჯერობით ინიციატივა რჩება ბალტიისპირეთის ქვეყნების ლიდერების წინა დადება, რომ შეიქმნას ცალკე ტრიბუნალი რუსეთისთვის ტერორიზმის გამოსაძიებლად. ეს საკითხი ერთობლივ განცხადებაში ამ ეტაპზე არ მოხვედრილა.